მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას განაგრძობს ტელეკომპანია თანამგზავრი საინფორმაციო სამსახურის სტუდიაში ანჟელა ქავთარაშვილი მუშაობს. საქართველოში გერმანიის ახალგაზრდა ელჩი ციცია ნინიკელაშვილი თელავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ახალგაზრდებს შეხვდა. შეხვედრაზე ისაუბრეს გერმანიაში ყოფნის დროს, რაც დაუგროვდა იმ გამოცდილებაზე, ასევე პროექტზე, რომლის განხორციელებაც იგეგმება გერმანიაში საქართველოს მისი კულტურის და ხალხის პოპულარიზაციისთვის. ციცია ნინიკელაშვილის თქმით, მნიშვნელოვანია ახალგაზრდა ებს კონდეთ სწორი ინფორმაცია ევროპისა და იმ ევროსტრუქტურების შესახებ. სურს ჩემი გამოცდილება გავუზიარო ქართულ სტუდენტებს და მოსწავლეებს. მინდა მათი ინტერესი ევროპის მიმართ დავინახო, მინდა მათ კითხვებს გავცე პასუხი და მინდა რაღაცნაირად ჩვენი აქტივობა დავაკავშირო არა მხოლოდ გერმანიაში მცხოვრებ ქართველებთან, არამედ ქართველ ახალგაზრდებთანაც, რადგან ეს პროგრამა არის არა მხოლოდ გერმანიაში და არა მხოლოდ ევროპაში მცხოვრები ქართველებისთვის, არამედ გვინდა რომ ეს კონსოლიდაცია მოვახდინოთ და შევძლოთ ფაქტობრივად საქართველოს მხრიდანაც ძალიან ბევრი პროექტის განხორციელება. დღევანდელი პროექტი მნიშვნელოვანი იყო იმდენად, რამდენითაც ბევრი ახალგაზრდას ექნება შესაძლებლობა გაიგოს, როგორ ჩაერთოს პროექტში და როგორ მიაღწიოს წარმატებას.